მოკლედ, მას მე რაც მეფეს გადაურჩინეთ პრინციპო პრინცესა, მოკლედ, მას მე რაც დაუბრუნეთ მას აა თავისი შვილი, ის ძალიან გამძლიერე და აპირებს რომ თქვენ სახლზე გადაიხადოს დიდი ნადიმ. და ამ ნადიმზე აპირებს რომ თავისი ცნობილი ორცხობილებით გამოიტანოს ისევ, იმიტომ რომ ხალხი გიждდება მის ორცხობილებზე და მოკლედ აუცილებელი კომპონენტია. მაგრამ ერთი პრობლემა აქვს ასეთი, რომ ვერ გადაუწყვეტია ზუსტად რამდენი ორცხობილა დაასჭირდება. იმიტომ რომ არ უნდა რომ ძალიან ბევრი ფული დახარჯო სამორცხველების კეთებაში. მაგრამ არც ის უნდა რომ ვინმე დარჩეს ორცხობილის гараჟში ან საკმარის ორცხობილა ვერ მიიღოს. და ამიტომ აა ცოტაა ესე გასაჭირშია. ნუ თქვენ ხადია, სტავაზობთ დახმარებას და ეკითხებით რა ინფორმაცია აქვს მეფეს, ისეთი ეს არის მეფე, სხვა thứ. თუ აღში ამჩნით, მოდი მაინც დაუწერ. ეს არის მეფე. აა რა ინფორმაცია ხომ არ აქვს რომ გაიგოს, ანუ უბრალოდ თქვენ მოგაწოდოთ და თქვენ აქედან დაaddWidgetოთ საჭირო აა რაოდენობა ორცხობილების. და მეფიქეობნევაც რომ აი, ნუ ერთი რაც შეიძლება გითხრა არის ძინანადიმებში რა ხდებოდა და ერთერთ ნადიმს იხსენებს, რომელზეც იყო 500 ზრდასრული და ასე იყო 200 ბავშვი. 200 ბავშვი. და ამათ ერთად ერთთას 2900 2900 აი მე გავსთო 2900 цали орцખોბილო. კიდევ მეორე наდიმიც გაიხსენა, რომელდაც 2500 зრдасрули იყო. და 200 бауში. Ара, უпросто 200, а თუ თქვი 300 бауში მეორეზე. 300 бауში. და ამ ამ наდიმზე შეჭამა 3100 орцખોბილო. Моглот уყорс ხალხს. Ор ეს 2 ნობილი орцખોბილებ. და ახლა მეტი არაფერი არ ვიციო, ამობფს ეს მეფე და თქვენ ფიქრობთ რა შეიძლება გავაკეთოთ? ესე იგი, გაინტერესებთ პრაქტიკულად რა ოდენობა იმისა თუ რამდენს ძამენ ზრდასრულები? ანუ ერთი ზრდასრული რამდენს ჭამს და რაოდენობა რამდენს ჭამენ ბავშვები? ის ანუ ერთი ბავშვი რამდენს ჭამს? მოდი ავიგეთ და ესეთ რაღაც გავაკეთოთ. შემოვიღოთ რაღაც ცვლადები, მაგალითად ა აღნიშნავდეს იმ რაოდენობას თუ რამდენს რამდენ ორცხობილას ჭამს ერთი ზრდასრული და ც იყოს ცვლადი რომელიც აღნიშნავს ერთი ბავშვი რამდენ ორცხობილას ჭამს. მოდი აი ეს მოცემული ინფორმაცია გადავუწეროთ მათემატიკურად. კერძოდ როგორ? აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. 500 ზრდასრული თუ იყო, 500 ზრდასრული რამდენ ორცხობილას შეჭამდა. შეჭამდა 500 ჯერ ა ორცხობილას, ხო? იმიტომ რო თითო თუ ჭამს 100, 500 ჯერა იქნება, მათი ძალიანაც რაც შეჭამეს ის რაოდენობა, მათ მიერ შეჭმული რაოდენობა ძალიან так и 500 жер, а на что? Эсфери ал г윈да. 500 жер. А? Плюс 200 жер Ц, потому что 200 бауш შეჭამდა. 200 Ц. 200 жер Ц. Цал ორცხობილას, онда удридис 2900. Имиტომ რომ სულ რამდენი შეჭამეს бауშებმა, плюс ამას სულ რამდენი რამდენი შეჭამეს ზრდასრულებმა, онда გვაზლოდეს 2900, ხო? ანუ რაც შეჭამა ნადიმზე? ახლა მეორე დაઉწეროთ, მეორე ნადიმიშვისაც ანალოგიურად, ისაუ 500A, ეს იქნება ზრდასრული, მაგრამ რამდენი ორცხობილათ ორცხობილაც შეჭამეს და 300C, ენტომრომ ამჯერად 300 ბავშვი იყო ამ შეუულებაზე. ახლა მოდი ert-ertი განტოლება გადმოუწეროთ და დააგვირდეთ, ჩაუტაროთ რაღაც მანიპულაციები. მოდი ახლა გადმოუწეროთ, ესე იგი პირველ რიგში ავიღოთ 500A 500A + აა 200C уدرس 2900. Агла, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ახლა? ორი უცნობი გვაქვს, მაგრამ ორი гаנטოლები გვაქვს, ასე რომ, საკმოდ ისე, ცუდ, ცუდღეში არ ვართ. აა შეგვიძლია ავდგეთ და ესეთი რაღაცა ვქნათ. წარმოვიდგინოთ, რომ ჯერ უცખો ხართ ამ гаנטოლებთან და უბრალოდ რაღაცებს ცდილობთ, რაღაც იქნებ მოდი აბა, ეს 500-ით რომ გავაკროთ აქეთან, რა მოხდება და ვაკლებთ ორივე მხარეს 500-ას. ну, ისეც არაფერს ხედავთ, ანუ ხედავთ, რომ აქეთაც გამოვაკეთილთ 500a და აქეთაც გამოვაკეთილთ 500a. ანუ განსაკუთრებული არაფერი. მაგრამ მე რეკარგა თუ დააკვირდებით, შევამჩნევთ, რომ ორივე მხარეს რომ გამოვაკლოთ 300c-ს, ანუ აქეთაც რომ გამოვაკლოთ 300c და აქეთაც რომ გამოვაკლოთ 300c, მარჯვენა მხარეს. მოხდება ესეთი რაღაცა. -500a და -300c, ხომ არის იგივე, რაც ფრჩხილებს გარეთ მინუსი და ფრჩხილებში 300a + 500c, ანუ ეს გამოსახულება არის იგივე რაც აი ეს გამოსახულება. აი პრაქტიკულად კი აღარ დაઉწერ, მოდი უბრალოდ გაჩვენებთ. აი აი ამას, აი ეს რომ ჩავშვალ ფჭხილებსში და წინ მინუსი დაઉწერო. არის დაახლოებით იგივე. დაახლოებით რა ზუსტად იგივე. მაშინ თუ ეგ ზუსტად იგივეა, ეგ ხომნიშნავს, რომ მე რეალურად გამომიკლია ეს. ანუ მე თუ اومობ რომ აი ამას ავიღებ და რამეს გამოვაკლებ. შეიძლება ვთქვა რომ აი ამას ვაკლებ რა მას? ანუ თქვათ ამას თუ ვიყენებ მაკლება და როგორცაც ხედავთ იგივე არის რაც აი ამის გამოყენება. მაშინ მოდი ერთ-ერთი მხარეს ეს დავწეროთ, კერძოდ марჟე უნდა მხარეს, იმიტომ რომ უფრო მოსახერხებელია. და მაშინ გვექნება ესეთი რაღაცა. მაშინ გვექნება აა მოდი აქეთ დავუწერ. ანუ ყველაფერს აღარ დავუწერ. 500-ა და -500-ა პირდაპირ გაბათილდება. 200c-ს -300c-ზე იქნება 100c, ხო? აღონ მინუსით. დაგქცევა -100c. მარცხნი გვექნება -100c. ხოლო марჯნი გვექნება რა? 2900 გამოკლებული ეს? 2900 - 3100 არის -200. ესე იგი, მივიღეთ ერთ ერთ უცნობიანი განტოლება, იმიტომ რომ რავქენით მოახერხეთ რომ ისე გამოგვეკლო მეორე განტოლების წევრები, რომ ერთ-ერთი უცნობიანი წევრი გაბათელებულიო. და უკვე -100c-ის -200, ორივე მხარეს თუ გავამბრავლებთ -1-ზე, ეს -ებს უბრალოდ გაქრება და ორივე მხარეს თუ გავყოფთ 100-ზე, მივიღებთ, რომ c თურმე ტოლი ყოფილა ორის. сей, გამოდის, რომ ბავშვები, ანუ თითოეული ბავშვი ჭამს 2 ორცხობილას. ნუ, საშუალოდ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? Да, акиდან უკვე ძალიან მარტივია, არის მე უფრო სერვისთვის დადგენა ამ ყოველפריსი. ერთ-ერთ განტოლებას ავიგრობთ, მაგალითად, პირველს. ანუ ავიღოთ პირველი. და რა იქნება ეს? 500 ა 500 ა + ორასი გამრავლებული C-ზე, მაგრამ C არის 2. 2 * 200 არის 400. ამიტომ 500 + 400 = 2900. Вот это 900. А, ладно, моды, а, а можем выповать 2000 мхарас, а, кому аклоть 400. Машин, ак 400 агар гвэкნება და აქეც 400 რომ გამოაკლდება, гвэкნება 2500. Да болос, а, თუ გინდა რომ ვიповать 2000 мхарас, გავყოფთ 500-ზე. Да дакручва. А, аудрис 2500 გავყopoly 500-ზე, ану, а, турме аудрис 5-თ. Ай, ऐसे выповет randomi adamiani, randomi ა ორცხობილა იჭმება ზრდასრულის მიერ, ერთის ზრდასრულის მიერ და რამდენი ბავშვის მიერ. და სუფრაც წარმატებით ჩაივლეს.